მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩედა ესეთი ტაროს საჯარო გაშლები სხვადასხვა თემებზე. აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა თქვენთვის გავშალო ოშოძენ ტარო ასეთ თემაზე. რასაც ნატრობთ. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენ რასაც ნატრობთ, აი სურვილის პერსპექტივას. რამდენად თქვენია აი ეს, რასაც თქვენ ნატრობთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ასრულდეს ეს თქვენი ჩანაფიქრი და როგორ ხედავს აი ენერგეტიკას, ენერგიებს, რომელიც ხელს გიშლით თუ ხელს გიწყობთ აი ამ ჩანაფიქრის ასრულებაში. ნახოთ აბა, ნახოთ როგორ ხედავს ამ ყველაფერს ოშოძენ ტარო. ესე იგი, ჩვენ ვშლით ოშოძენ ტაროს ასეთ თემაზე, რასაც ნატრობთ. ნახოთ როგორ ხედავს აი ამ სურვილს, ამ სურვილის ასრულების პერსპექტივას და თქვენ ამ სურვილთან მიმართებაში როგორ გეხართ, რამდენად თქვენია ეს სურვილი და რას მოგიტანთ ეს სურვილი. ნახოთ, შეიძლება ტარო ორ ვარიანტადაც კი გავშალო, გააჩნია რა ინფორმაცია წამოვა. თუ ძალიან გამიგრძელდება საუბარი, მაშინ ერთ ვარიანტად დავტოვებ. ესე იგი, როგორ ხედავს ამ სურვილს ტარო? პირველი შეკითხვა. როგორ ხედავს ამ სურვილს ტარო? შემდეგ, როგორ ხედავთ თქვენ ტარო აი ამ სურვილთან მიმართებაში? მესამე, რამდენად იმსახურებთ თქვენ სურვილის ასრულებას აი ამ ეტაპზე? ანუ რამდენად ხართ თქვენ მომზადებული, გესმით, მენტალურად, სულიერად? შეიძლება თქვენ გაქვთ სურვილი, მაგრამ თქვენ არ იმსახურებდეთ ამას. აბა გააჩნია ახლა, აბა ნახოთ რა ინფორმაცია წამოვა. მეოთხე, ხელშემშლელი და ხელშემწყობი ფაქტორები სურვილის ასრულებისთვის. და მეხუთე, შედეგი. როგორ ხედავს ამ სურვილს ტარო? როგორ ხედავს ამ სურვილს ტარო? როგორ გინდათ, ჩემო კარგო, რომ ეს სურვილი აგისრულდეთ? როგორ გინდათ? თქვენ ოცნებებში დაფრინავთ, უკვე წარმოსახვებში ხართ, რომ აი ეს სურვილი უკვე ასრულდა, აი ასე იქნება, ისე იქნება, თქვენ ამ სურვილში ხართ უკვე. იცით რა არის, ერთის მხრივ კარგია ეს, ვიზუალიზაცია გამოდის ერთის მხრივ და ხშირად ვიზუალიზაცია მუშაობს, იმიტომ რომ ჩვენი ფიქრები ხშირ შემთხვევაში მატერიალიზდება. მაგრამ იმასაც აქვს მნიშვნელობა, რამდენად სწორი დროა შერჩეული აი ამ სურვილის ასრულებისთვის. ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თუ თქვენ მენტალურად არ ხართ განვითარებული, ინტელექტუალურად არ ხართ განვითარებული, ამ სურვილის ასრულებამ შეიძლება თქვენ პირიქით ძალიან დაგაზარალოთ. ამიტომ თქვენ უნდა გათვალოთ ეს ყველაფერი, რამდენად გჭირდებათ კი აი ეს, რასაც თქვენ ნატრობთ. ვნახოთ აბა მეორე, როგორ ხედავთ თქვენ ტარო აი ამ სურვილთან მიმართებაში. აბა ვნახოთ,
როგორ ხედავთ ტარო თქვენ. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ სამყარო თქვენს გვერდით არის. რაღაც აი ეს იდეა მოგაწოდათ, თითქოს რაღაცას გიმზადებთ, რაღაცისთვის გამზადებთ. თქვენი ცხოვრება არის რაღაცა გარდამავალ ეტაპზე, რაღაც ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ამას თქვენც უწყობთ ხელს. თქვენც უწყობთ ხელს. ნახეთ, თითქმის გამოჩნდა თქვენი სურვილი. ეს არის ფიზიკურ და ფიზიკ მატერიალური სურვილია, ეს არის ფინანსური და აი ყველაფერი ერთად მოქცეული. უფრო ალბათ ფინანსები და თუ იქნება პირადი საკითხების მოწესრიგებაც, რა თქმა უნდა, ესეც ძალიან კარგი იქნება. აი ნახეთ, ინდა იანის ენერგიები და აგრეთვე ფინანსური უზრუნველყოფა შედის თქვენს ოცნებაში და თქვენს სურვილებში. ჯერ ალბათ ფინანსური მოძლიერება და შემდეგ იფიქრებთ ალბათ პირად ცხოვრებაზედაც. რატომაც არა. შემდეგ მესამე, რამდენად იმსახურებთ თქვენ სურვილის ასრულებას ამ ეტაპზე? ნახოთ აბა. რამდენად იმსახურებთ თქვენ სურვილის ასრულებას ამ ეტაპზე? ქართულ ფილმში მე მგონი რაც გინახავთ ვეღარ ნახავ, აი ესეთი ფილმია ქართული და იქ არის ესეთი დიალოგი: გეკუთრის, მაგრამ არ გეკუთრის, თუ გახსოვთ, არ ვიცი, გეკუთრით, მაგრამ არ გეკუთრით. აი ესეთი რაღაცაა აქაც. მესამე, რამდენად იმსახურებთ სურვილის ასრულებას, ჩემო კარგო? რა თქმა უნდა, ყველას გაეხარდება და ყველასთვის მისაღებია კარგი ცხოვრება და კარგი ფინანსური მდგომარეობა და ბედნიერება, რატომაც არა, ვის არ გაეხარდება. მაგრამ ჩემო კარგო, აი აქ რაღაცა ამ სურვილის ასრულებას თან მოყვება ეშმაკობა, ვერაგობა, მტრობა. თქვენ მზად ხართ, რომ ეს ყველაფერი მოიგერიოთ? მზად ხართ? ეს ძალიან სერიოზული ბარიერი იქნება თქვენთვის. წარმატებულ ადამიანს თავს დევს თაღლითები, რომ იცოდეთ, ეს ბუნებრივი ამბავია. თქვენ თუ შეგისრულდებათ აი ეს სურვილი, ჩათვალეთ, რომ იმ წუთშივე გაჩნდება თქვენს ირგვლივ შურიან მოშურნე ადამიანების ჯარი და ეს იქნება უხილავი, ზოგი ხილულიც. თუ იმ დერად ბრიყვი არის ადამიანი, მაშინ ხილულიცა ვერ გამოამ, ვერ დაფარავს იმ შურს. მაგრამ აი იქნებიან ძალიან ბევრნი შურიანები, არაკეთილის მსურველნი, რომლებიც გაჩნდებიან თქვენს ირგვლივ და ეს ძალიან ცუდია. მათგან წამოვა ისეთი ცუდი ენერგეტიკა, ამას გაძლება არ უნდა, ამას ატანა არ უნდა. და თქვენ ხართ კი ამისთვის მზად მენტალურად. ვნახოთ აბა, თქვენ ხართ კი ამისთვის მზად მენტალურად, აბა ვნახოთ. თქვენ დაგჭირდებათ აი ძალიან დიდი ძალისხმევა ფიზიკურად, პირდაპირ დაპირისპირება მოგიწევთ აი ამ ადამიანებთან, იცით? დაპირისპირება. ეს თქვენი სურვილის ასრულება მოგიტანთ მხოლოდ პრობლემების მთელ რიგ, აი რა ვიცი, ერთმანეთზე მიყოლებულ რაღაცა პრობლემებს, ჯაჭვივით აწყობილს ერთმანეთზე. და ამისთვის თქვენ გიღირთ აი ეს თქვენი სურვილის ასრულება, გიღირთ? თქვენ რასაც სურვილობთ, ხო, რასაც ნატრობთ, თქვენ ეს ამ ეტაპზე თქვენ თითქოს რაღაც ისე გეჩვენებათ, რომ მიუწვდომელია. დიახაც, მიუწვდომელია. მიუწვდომელი რომ არ იყოს თქვენ ამის ნატრა ხომ არ გექნებოდათ? მაშინ მიუწვდებოდით და აღარ წინატრებდით. ჩვეულებრივად რო იყო ყოველდღიურ ცხოვრებაში გექნებოდათ შეხება. მაგრამ თქვენთვის ეს არის მიუწვდომელი და თქვენ ამას ნატრობთ. სამყარო თუ თქვენ ჩაქთვლით, ღირსად, რომ აი ეს თქვენი ნატრა შეგისრულდეთ, მაშინ მზად უნდა იყოთ იმისთვისაც, რომ მოიგერიოთ ამის პარალელურად კიდევ რაღაცა ნეგატივები, რაც წამოყვება აი ამ მადლს. გესმით? და ამისთვის თქვენ უნდა იყოთ მზად, მაგისი თქმა მინდა. თქვენ მოგიწევთ ბრძოლა.
მოგიწევთ დამღლელი ბრძოლა. შეიძლება ითქვას, აი, ხმალა მოღებული ბრძოლა, რომ დაიცვათ თქვენი თავი. Შემდეგ ეს იყო მესამე და მეოთხე, ხელის შემშლელი და ხელშემწყობი ფაქტორები. ხელშემშლელი ფაქტორები ის არის, რომ თქვენ არც ისეთი აქტიური არ ხართ, ოცნებობთ მხოლოდ, გაქვთ სურვილი, მაგრამ საამისოდ აქტივობა არ ჩანს. იმისათვის, რომ რაღაცას მიაღწიოთ, თქვენ სურვილს, ამისათვის საჭიროა, რაც შეიძლება მეტი ძალისხმევა, მეტი აქტიურობა და მეტი ენერგიების მობილიზება. მთელი ენერგიები თქვენ უნდა მიმართოთ აი იმ მოვლენისკენ, იმ სანატრელისკენ, რასაც თქვენ ნატრობთ გესმით? მთელი ენერგიები უნდა იფიქროთ სულ რეგულარულად, იფიქრეთ, ფიქრით, მოქმედებით, მთლიანად უნდა ჩაიძიროთ აი იმ ოცნებაში, რასაც თქვენ ნატრობთ. უნდა იმოქმედოთ, უნდა იმუშაოთ ამისთვის, უნდა იღვაწოთ ამისთვის, რაც არ უნდა იყოს. გინდა კაცი აიღეთ, გინდა ფინანსები აიღეთ, გინდა სწავლა აიღეთ, ყველაფერში საჭიროა, რაც შეიძლება მეტი ძალისხმევა, მეტი მონდომება, მეტი მუშაობა. ეს სხვანაირად არ მიიღწევა. თუ არ ჩადეთ ის ენერგია, მაშინ როგორ უნდა მიიღოთ ეს? გესმით? ვერ მიიღებთ. და თუ თქვათ ადვილად მოვა რაღაცა, თუ თქვათ ადვილად მიიღებთ აი ამ რაღაცას, რასაც თქვენ ნატრობთ, მაშინ ის ასევე ადვილად წავა თქვენგან. ხომ გესმით? რას იზავ ესია მოწყობილი სამყარო, რაშიც ჩადებთ ენერგიას, იგივე დაგებრუნდებათ თქვენ. ბუმერანგის პრინციპით. ასე რომ აქ ჩანს თქვენი პასიურობა და ეს არ მომეწონა, აი ეს გიშლით ხელს. ეს. და მეორე თქვენ რაც გიწყობთ ხელს, ეს არის ის, რომ კი ბატონო, გაქვთ ეს რაღაცა სურვილი, დიდგულზე ხართ და მაგალითად თქვენი თანატოლები თუ თქვენნაირები ვერც კი გაბედავდნენ ასეთ სურვილს, მაგრამ თქვენ ეს გაბედეთ და ეს უკვე კარგია. ხელშემწყობი ფაქტორი არის ეს, რომ თქვენ უკვე მოგივიდათ ეს იდეა, მაგრამ ხელშემშლელი არის ის, რომ თქვენ არ იცით როგორ იაქტიუროთ და როგორ მიაღწიოთ ამ თქვენს ჩანაფიქრს. შემდეგ მეხუთე შედეგი. აბა რა გითხრათ, შემოკარგო, ილუზიით და ოცნებით აშენებული ქვეყანა გინახავთ? ოცნებით, ოცნებაში ცხოვრება და ოცნებით აშენებული ქვეყანა და ცხოვრება გინახავთ? ოცნება არის ოცნება. ეს არის გაბერილი საპნის ბუშტი, რომელიც ძალიან ადვილად წკდება და მორჩა, გაქრა, აღარ არის. აი ეს არ არის კარგი. შედეგს დაიჭერთ თქვენ ასეც, რაც შეეფერება ოცნებას, ილუზიის მიღმა. შემდეგ, იცით რა, ილუზიაში იმყოფებით თქვენ ბედნიერებაში. ილუზიაში, აი რაღაცა წარმოსახვებით. მაგრამ სამაგიეროდ ადეკვატური არ არის, გესმით? ამის შესაფერისი არ არის თქვენი მოქმედება. თქვენ პასიურობთ. ან არ იცით, რაღაცა სწორად ვერ იბრძვით, გესმით? სწორად. არ იცით რაღაც, აი ეს საბრძოლო იარაღი, რომელიც თქვენ მიგიყვანთ და რომელიც თქვენ გაგამარჯვებინებთ აი ამ სურვილის ასრულებაში, თქვენ არასწორი იარაღი გიჭირავთ ხელში, გესმით? ან არასწორი გზით მიდიხართ, აი მოდით ასე ვთქვათ, გზა. არასწორი გზით მიდიხართ და მე ვფიქრობ, რომ აი ეს გზა თქვენ ვერ მიგიყვანთ იმ თქვენ ჩანაფიქრამდე. ეს არ არის სწორი გზა. ხო, შემდეგ და ხო, შედეგიც ვთქვით. კი ბატონო, ეს იყო პირველი ვარიანტი, ვინაიდან ძალიან მალე მოვრჩი აი ამ საუბარს, მე შემიძლია დავამატო თავისუფლად მეორე ვარიანტიც. და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, რასაც ნატრობ. აბა ნახოთ მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია იქნება. როგორ ხედავს ოშო ცენტარო? რასაც ნატრობ.
რასაც ნატრობ. აბა ვნახოთ. პირველი, ეს არის როგორ ხედავს ამ სურვილს ტარო. როგორ ხედავს ამ სურვილს ტარო. მეორე, როგორ ხედავთ თქვენ ტარო ამ სურვილში. მესამე, რამდენად იმსახურებთ სურვილის ასრულებას ამ ეტაპზე. რამდენად ხართ თქვენ მზად, გესმით? ეს იგივეა თითქმის. მეოთხე, ხელის შემშლელი და ხელშემწყობი ფაქტორები იმისათვის, რომ აგისრულდეთ თქვენ ეს ოცნება, ეს ფიქრი, ეს ნატვრა. მეხუთე, შედეგი. აბა ვნახოთ. პირველი, როგორ ხედავს ამ სურვილს ტარო? ძალიან ხართ თქვენ საკუთარ თავში დარწმუნებული, რომ თქვენ შეძლებთ ამას. და შეიძლება ითქვას, ისე ხართ თქვენ თავში დარწმუნებული, რომ მარცხის შემთხვევაში, რა ვიცი, საშიშიც არის, რამე არ დაგემართოთ. ასე არ შეიძლება ჩემოკარგო ასეთ საკუთარ თავში დარწმუნება და თქვენს თავზე ძალიან დიდი წარმოდგენა გაქვთ, კიდე მინდა გითხრათ, ძალიან დიდი წარმოდგენა. თითქოს არ შეიძლება, რომ თქვენ რამე შეგეშალოთ. მეორე, როგორ ხედავთ თქვენ ტარო ამ სურვილთან? თქვენი ფსიქიური თუ ფსიქომენტალური მდგომარეობა შეუსაბამობაშია აი ამ სურვილთან. თქვენ საერთოდ არ გაგაჩნიათ ის ენერგეტიკა, ის პოტენციალი, რაც საჭიროა აი ამ სურვილის ასრულებისთვის. არადა ამბიცია გაქვთ, ნუ რას იზავთ ახლა? ამბიციური ბრძანდებით, ეს უკვე ბუნება გაქვთ ესეთი, თქვენ ამბიციურობა. და ვერ საზღვრავთ იმას, რამდენად გაქვთ თქვენ შესაძლებლობა, თუნდაც აი ეს პოტენციური რაღაც ენერგია, რამდენად გაქვთ ეს, აი აქ, აი ეს გამოფიტულობა, ჩანს რაღაც ნერვული მდგომარეობა, ქვეცნობიერი დაბინძურებული აზროვნება და რა ვიცი, გადაღლილი საშინლად რაღაცნაირად გამოფიტული. მეორე, მესამე, რამდენად იმსახურებთ სურვილის ასრულებას? სურვილის ასრულებას თქვენ რამდენად იმსახურებთ? თქვენ რომ მკითხოთ ადამიანმა, თქვენ ეტყვით კი, ვიმსახურებ, იმიტომ რომ იმდენად გაქვთ დიდი სურვილი, გაქვთ უსაზღვროდ დიდი სურვილი, გაქვთ რომ თქვენ ეს სურვილი აგისრულდეთ და ნატურა. ხომ გეუბნებით, სხვანაირად ალბათ ვერც წარმოგიდგენიათ, რომ სხვანაირად როგორ უნდა იყოს. აი მზად ხართ, რომ აი ყველანაირად, ყველაფერი გააკეთოთ იმისათვის, რომ ეს სურვილი ასრულდეს. ვნახოთ აბა როგორ გიწყობთ ხელს სამყარო. თქვენი სურვილი გმართავთ თქვენ, შეიძლება ითქვას დემონურად ხართ შეპყრობილი ამ თქვენი სურვილით და მოსვენებას არ გაძლევთ. მეოთხე, ხელშემშლელი და ხელშემწყობი ფაქტორები. ხელშემშლელი და ხელშემწყობი ფაქტორები, აი ზუსტად იგივე, რაც ამოვიდა აქ, ენერგეტიკული დაბინძურება და აი აქაც. ნახეთ, თქვენი დათრგუნულობა, ვაი, იძახით, რომ აი სხვანაირად ვერ წარმოგიდგენიათ, ეხლა ამ ეტაპზე ესე ხართ განწყობილი. თქვენ ენერგიების ჩახშობა, რომ გინდათ გამონთავისუფლდეთ, რომ მიაღწიოთ აი ამ თქვენ შანაფიქრს. ნახოთ აბა როგორ შეძლებთ თქვენ ამ ჩახშობილი ენერგიის გამოყენებას აი ამ ჩანაფიქრის შესრულებისთვის. უმოქმედობით თქვენ ვერაფერს ვერ იცავთ ჩემოკარგო. მოვლენები მაინც ისე ხდება, როგორც უნდა მოხდეს. თუ არ იმოქმედეთ, კიდევ უფრო მეტად მოხდება მოვლენები, როგორც უნდა მოხდეს. და თუ არ შეუშლით ხელს, ხო, საერთოდ მოხდება, ხო? ისე როგორც მოხდება. და ამიტომ იაქტიურეთ, რომ ხელი შეუშალოთ მაინც და ისე მოხდეს, როგორც თქვენ გინდათ. მეხუთე, ეს არის შედეგი. ნახოთ. შედეგი, თქვენი ფიქრი. ფიქრით. იბატონო, კარგია ფიქრი. მაგრამ მარტო ფიქრი, თუ ამ ფიქრს და აზრებს მოქმედებაში არ მოიყვანთ, რა აზრი აქვს ისე ფიქრს? აზრები მოდის.
მაგრამ თქვენ არიცით როგორი მოქმედოთ, ხო? არიცით როგორი მოქმედოთ. აბა ვნახოთ თქვენი დასახული მიზანი. როგორ ხედავთ თქვენ ამ დასახულ მიზანს? როგორ გაგვირდებათ თქვენ სამყარო? როგორ მოიქცევით, რანაირად მოიქცევით? გაგვირდებათ და თქვენ რაღაც იცით კარგი რამისთვის გამზადებთ, უფრო კარგი რამისთვის გამზადებთ, ვიდრე თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული გესმით. აქედან შემიძლია მარტო ერთი რაღაცა ვთქვა, რომ რასაც თქვენ ნატრობთ, ის სულაც არ არის თქვენი. და სულაც არ გჭირდებათ ის თქვენ, რასაც თქვენ ნატრობთ. აი, რასაც სამყარო გიმზადებთ, აი ეს არის ზუსტად თქვენი და ეს არის უფრო მეტი ბედნიერება, ვიდრე ის თქვენი სანატრელი მოგიტანდათ, იცით? ამიტომ ჩემო კარგო, დაელოდეთ ძალიან ჩაებხა უჭებით მაგ თქვენ სანატრელს, დაელოდეთ, რაღაცა დრო იქნება საჭირო, რომ მოვიდეს ეს ბედნიერება უფრო ნამდვილი, უფრო ნაღდი, რაც სამყაროდან გეკუთვნით თქვენ. ხომ გესმით ჩემი რასაც ვამბობ? ამიტომ დიდი მოთფინები და დიდი, აი თქვენი თავი რო იტყვენ, აი ეყანეთ ხელში და უარი თქვით აი ამ თქვენს რაღაცა ნატურაზე, რამდენადაც მას არ ექნება არც პერსპექტივა. და ნუ დიდად არ შეგიძლიათ თითქოს რაღაცის მიღწევა, აი ამ თითქოს თქვენი არ არის, იცით? თქვენი არ არის ეს, რასაც თქვენ ნატრობთ და ამიტომ არ გინდათ, ყველა ნუეპოტინებით. რაც იქნება თქვენი უფრო ადრე მოვა სამყაროდან და ეს არის თქვენზე დამოკიდებული. როცა თქვენ უარს იტყვით აი ამ რაღაცაზე, თქვენ სანატრელზე, მაშინ მოვა სამყაროდან აი ეს მადლი, რომელიც უფრო ბევრად უფრო დიდი ბედნიერება იქნება, ვიდრე აი ეს მოგიტანდათ თქვენი რაღაც სანატრელი. ხომ გესმით რასაც ვამბობ? ესე იგი, ჩვენ გავშალეთ ორი ვარიანტი, აი ეს გამოიყურება ასეთ ნაირად, ეს მეორე ვარიანტი. ესეთნაირად გამოიყურება, ესე ლამაზუნა კარტია. ხო, ესე გამოიყურება და ესე იგი, ჩვენ გავშალეთ ორ ვარიანტად, ოშო ძენ ტარო და შევეკითხეთ და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, რასაც ნატრობ. და გავეცით პასუხი ასეთ შეკითხვებს: როგორ ხედავს ამ სურვილს ტარო? როგორ ხედავთ თქვენ ტარო აი ამ სურვილში? რამდენად იმსახურებთ სურვილის ასრულებას ამ ეტაპზე? ხელშემშლელი და ხელშემწყობი ფაქტორები რა არის და შედეგი? გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ მადლიერებაზე, დალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს სამყაროს არხის განვითარება წარმატებისთვის. ტაროს პერსონალურად გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ეს ყველაფერი წერია ვიდეოს ქვემოთ, ის აპლიკაციებით წერია, სადაც ჩვენ მოგვიწევს გასაუბრება და ტაროს გაშლა და ვიდეოს არის საშუალებით თქვენ დაინახავთ ამას ყველაფერს, თქვენს თვალწინ ამოვიღებ არკანებს და თქვენს შეკითხვებზე წინასწარ მომზადებულ ძალიან კონკრეტულ ლოგიკურ ძალიან ისეთ როგორ შეკითხვებზეც გინდათ მიიღოთ პასუხები, დასვავთ ამ შეკითხვებს, მიიღებთ პასუხებს. თქვენ ამ პასუხებით იქნებთ გაძლიერებული, ანუ შეიარაღებული, გაფრთხილებული, ანუ უფრო სწორად. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა ჩემო კარგებო და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ მიყურებთ, რომ მისმენთ, რომ იწერთ ტაროს არხს. ვინც სტუმრის სტატუსით ხართ, მათაც დიდი მადლობა, რომ მისმენდით და მიყურებდით, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ სხვა დროს არ გამოგჩეთ ეს ვიდეო, ადვირთული ვიდეოები და პირდაპირი ჩართვები. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მომავალ შეხვედრამდე.